ჩემ ჩემოწიო სიკვდილო და გღალელო დინი თაო როდის გამიცნობ შემხვდები როდის გადამხვევ ხელსაო საი წამიყვა მიწოდე სული ვერ ამაკ წმინდაო ან ჯოჯოხეც თუ სამოთხეს მეხომ არც ერთი მინდაო წამო წამომყე მეგეთყვი სად არის ჩემი ალაგი გადამაქციე ძაღლა და ცუდი კაცის კარს დამაბი კვირაში ერთხელ მაჭმევდნენ ჯაჭოი მიღრმიდეს ხელსაო დამეხვეოდრენ ბუზები მაწყევლინებდნენ ბეცაო მერე კი წადდი სიკვდილო ყველა კაიყმა საუცდი მე შენი ღირსი არავ მე ძაღლო სიკვდილს დავუცდი.